მე არ შემიძლია არ გითხრათ სიამაკით ვის წარმოადგენ და ვის შტაბს ხელმძღვანელი ადამიანის რომელსაც მთელი ეს წლები რაც საჯარო სამსახურში არის არცერთი ლარი საკუთარი ანაზღაურების არ წაუღია და არ მოუხმარია თავისი საჭიროების ადამიანი რომელიც ყოველ დღე არის ხან ცილისამების ხან ბრალდებების სამიზნე და ედავებიან იქ რატო არ ჩაწერა 1000 აქ რატო არ ჩაწერა 2000 და ამას ედავებიან ადამიანს რომელმაც ხოლოდ გასულ წელს 500000 ლარი საკუთარი შემოსავლიდან დახარჯა ქველმოქმედებაზე. Thank you.